მიო მიო ძვალო ჩვენ მშობელ დედებს გაუმარჯოს, ჩვენ დედიკოებს გაუმარჯოს. ოვეფერო სანამდე შეგვიძლია, როგორ შეგვიძლია, იმიტომ რომ აი დედაზე დედაზე ძვირფასი ხო არავის არაფერი არ გაგვაჩნია ქვეყანაზე. ეს მართალია და ყველა დამეთანხმები თამაშს. დედამ დათესა ეს ილამაზე და საბამი და რასაც ეტრფიან. ქალი ბევრი ამ ქვეყანაზე დედა კი მხოლოდ ერთადერთია. საკმარისია მცირე შემთხვევა. მეფეს უმალვე მეფით შეცვლიან. არ გაჩენილა დედის შემცვლელი. სიყვარული და დედა ერთია. დედა ერთია ვით მზის ამოსვლა და ვით სამშობლო დედა ერთია. სიკვდილისათვის თვალის გამოთხრა მხოლოდ დედას თუ გაუბედია. დედა არასდროს არ დაბინდდება. დედა იმედი. დედა ერთია. გზა რომ არ კონდეს დედის საფლავზე მაშინაც კი არ გადაიარო. და როცა მშობელ დედას აფასებ შენ თავს აფასებ ადამიანო ჩვენ დედიკოებს გავუმართოთ.